სოლთი? აფეთქდება ეხლა? გამარჯობა დებო და ძმებო, ყველა ჩვენგანს მოგვწონს თამაშები ანომალიებზე. ხომ ასეა? რა თქმა უნდა. მეც ძალიან მიყვარს თამაშები ანომალიებზე. დღევანდელ თამაშს ქვია Backrooms Loop, რაღაც ეგეთი. რა ერქვა? აღარ მახსოვს. მოკლედ თამაში უკვე ჩაერთო, ვეღარ ვნახავ. ეს არის Backrooms-ზე. აქ არის გარეული მიმები და ანომალიები. ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს, არ ვიცი. გახსნა, ეს რა, რაღაც ტაიმერი. აქ რა წერია? აქ იპოვით რამე უცნაურს, ანომალიურს, შედით ამ კარში. თუ ყველაფერი რიგზია, მაშინ გზა გააგრძელეთ. აი ეს ცოტათი ავუწიოთ, რომ ესე უკეთესია. კაი, ვართ რაღაც ოთახში, ბექრუმი. აქ უნდა ოპა, ვიღაც მოდის. აქ უნდა ვიპოვოთ რაღაც ანომალიები. ყველაფერი ეს უნდა ოპა, მეთქი რაღაც იქნებოდა ეხლა მანდ. გამარჯობა ბატონო. ვინ ბრძანდებით? რა აქვს? ვინ არის ვაფშე? ჭურჭყიანი გაქვთ ფეხსაცმელი? ბაღჩაში იყავით? ამ კარში შედის? კაი, ვახჩ! მოკვდა? განადგურდა პროსტა. ვაი, არ ვიცი. აქ ყველა დეტალი უნდა დავიმახსოვროთ, როგორც იცით. ეს რა არის? შეგინით არ შეხვიდე, მოგკლავს და გახსნა შეიძლება ნეტა არ გავრისკავ. აჰა, აქ რაღაც სეტკა არის, ხობე. რაღაც ვგრძნობ, რომ ერთ დროსაც მანდ რაღაც იჯდება. კომპიუტერი გვაქვს. ვაი, მე როგორ გავს ჩემს კომპიუტერს? ბოილერი, წყლის. გამარჯობათ, რას უყურებთ? ნახატებს უყურებს. ადრე მქონდა ესეთი წინდა, ესეთი ნახატით. მონალიზა და creepy თვალი. როგორ მოგწონთ ეს სინემა, ეს კინო? ფეხსაცმელზე რა ეს მახლა ბაღჩაში მუშაობ? ეს რა რისი კარია? ტოილეტი დაკეტილია. ესე იგი, რა ვიცი, კამერა არის. ეს განათებები. არაფერი უცნაური, არაფერი უცნაურს ჯერ ვერ ვხედავ, არ ვიცი რა უნდა შეიცვალოს. გავდივართ. 1. ანუ სწორია? თუ როგორ? ოპა, გამოვიდი. აჰა. ეს კაცი ისე მოდის. აქ რა არის? აბა გავაღოთ. არაფერი არა, პროსტა კედელია. ანუ ამ კაცსაც უნდა შევხედოთ რამე შეცვლილი აქვს თუ არა, ხო? ისევ აფეთქდება მანდ? მგონი იგივენაირი არის ხო ყველაფერი? არაფერი შეცვლილა. ხო? არ ვიცი. შემიძლია ვირბინო, ვაიმე რა კაია. ოპა. 2. რა, საიდანაა მუსიკა? Excuse me? ეს რა არის? ეს რა არის? ეს რაღაც მიმია? მაგრამ არ ვიცი. ესეთი მიმები არ ვიცი. საჭემ, ვეღარ მეხდება. აფეთქდება? კი, აფეთქდა. ღმერთო ჩემო, ეს რა? ამაშოკა ეს რანაირი ცეკვაა? აჰა, მაიცა. ხო, ეს ანომალია არის, კაცო, წავედი. ანომალიას თუ ვნახავთ, უკან უნდა წავიდეთ. ოკეი. რაღაცი კაკუნის ხმა მეს. ვინ აკაკუნებს? მესამეზე ვარ. ღმერთო ჩემო. Oh my god, ვიღაც აკაკუნებს აქ. ვინ ხარ? დაკეტილია. ეს ანომალია, აშკარად ვიცი, ასე რომ გავალ უკან. გავალ უკან. რატო ჭერავს? ანუ ვერ გავიგე. მეოთხეზე ვარ. ანუ კაია ხო? ანუ თუ გვემატება ციფრები, ესე იგი ყველაფერს სწორად ვაკეთებთ. ვახ, დაიმტვრა კარი. ეს ანომალია არის, ხო? Maybe ანომალია არის. ასე რომ წავალ უკან. 5-ზე უნდა ხო, სწორად მივდივართ. თითქოს რაღაც საკლი ესეთი გრძნობა მქონდა. კაი, აქ არაფერი არ არის. ეს იგივენაირი არის. გამარჯობა მენ. ეს ვინ არის? თაგვიცეკლავს. რატატუი არის? და სკამი არ არის. ხო გითხარით, თითქოს და რაღაც საკლია. ოკეი, თაგვიცეკვავს. კაი, ეს თუ ანომალია არის, მაშინ ვბრუნდებით უკან. ეს ანუ ესეთ მიმები არ ვიცი, მიმია? დამიწერეთ კომენტარებში რა, ვინც ერკვევა. ამაში 6. სწორად მივდივართ. აჰა. ჯერ არაფერი არ არის. გამარჯობა. შეცვლილი არ არის არც ეს კაცი. ეს რა არის? ოთხკუთხედი? შესვლა. გეუბნებით, ესეთი ხუმრობები მე არ ვიცი, არ მინახია არსად. შესვლა ჩანდა. ვინ მოიფიქრა ეგ? კარგად ხარ შენ? უკან ხო რაღაცა რძის. ეს რელაქსია, ისვენებს, დასასვენებლად მოვიდა. ფერი არ არის, ასე რომ მივდივარ წინ. ერთი რატო და როდის გახდა ერთი? Why? ვერ ხვდები, რატო? 6-ზე ვიყავი უკვე. სადღაც ჯანდაბაში გავედი და დამერხა. Why? ვახშე! ეს რა არის ეგ? ჰოპა? აუ, ჩემი რა. ჰოპა, პარკური. ვერ გადავხვდი. თავიდან თუ რა პატარა არის? აუ, შეხედეთ. ეს რა არის მართლა? ანომალია არის. მე წავედი აქედან. რა ჩემი სახდება აქ ვერ გავიგე. ამაებს რავი, ყოველ შემთხვევისთვის ვაღებ, რა იცი რა მოხდება. გონი არაფერი ხო? ეს თვალით შეიძლება ერთ დღესაც დატრიალდება და არ უნდა გამოვტოვოთ. არაფერი ანომალია არ არის. კი ბატონი, სწორად მივდივართ 2. ოკეი. ამას გავაღებ. აქ არაფერი არა. აქ არ უნდა შევიდეთ. კომპიუტერი. ეს ტიპი. არაფერი არა, ასე რომ მივდივარ წინ. Hello. 3. მაინც ვამოწმებ ყოველ შემთხვევისთვის უკან ვიხედები. გავაღოთ. აქ არაფერი არ არის. და ეს რა კაცები ან ბექრუმიდან არის თუ როგორ? კარი ღია, ეს ანომალია არის, ვფიქრობ, რადგან წესი დაკეტილი უნდა იყოს. აქაც ღია კარი. კაი, აქედან შევალ. მაიცა. 4 კი, სწორად მივდივარ, ესე იგი. მომილოცეთ, მეგობრებო. ეს ის არის, ესე იყო, ხო? აქ ორი გამწოვი თუ რას არის? ფართი გაქვს? რა ხდება? კაია. ანომალია, მივდივარ უკან. 5-ზე ვარ. მაგარი თამაშია მარტო. უცნაური რაღაცები არის. უცნაური ანომალიები. Open-ზე რაღაც ბიჭო ინგლისურად წერია, არაფერი არ ვიცი. სად? ეგ სად ვარ? The fuck? ისევ ნული და რატო იწყებ? ვერ გავიგე. უცნაური კარია, ვიცოდი რომ რაღაც და მოხდებოდა როდესღაც. როგორ გრძნობ თავს? ფეხსაც ძმელი რატო აქვთ? ვერაფერს ვერ ვხედავ, უცნაურს მივდივარ წინ. კი, სწორია, ცოტათი დავგაზოთ. ის მოდის კაცი. აქ არაფერი არ არის. მაიცა. ეს ტრუბები იყო დაბლა? არა. გონი არ იყო. არა, არ იყო მგონი. იმედია სწორად ვაკეთებ. 2. სწორია, ანუ ის ტრუბებია, ხო, ის ტრუბები არა, შეხედეთ ამას. აბა. ვახ, ჩემი! პისო! აქ რა გინდა, ქალა? ეს რატო დგას? ეს მიმი ვიცი, კაცო. ანუ მალე უკან წავიდე, სად მივდივარ, კაცო. ვათვალიერებ კიდევ. 3. აი. აჰა. კაცი წავიდა. სურათი აბსოლუტური სინემა. კინოში წახვედი? კარგი დასვენება. 4. სწორად მივდივართ. Maybe ცოტა მეშინია აქეთ რო ვიხედები. ოკეი, აქ არაფერი. ვერაფერს ვერ ვხედავ, უცნაურს ხედავთ რამეს? Maybe არაფერია. ხო, თუ არაფერია, მივდივართ წინ. ეს რა არის? Amazing Minecraft-ი? ეს რა ჩემ ფეხებია? რა არის ეგ? არ მომწონს. ეს რა არის? შემიძლია კარში შევიდე? მონალიზა ისევ? რა ნახატები? აქ უნდა შემიძლია მაიცა, აქაც შემიძლია შევიდე? Exit-ი. გაღება? და იქ რაღა იყო მაშინ? ამაში შესვლა არ შემიძლია, ხო? აა, არ იღება, არ მუშაობს, ესე იგი ხო, ამაში უნდა შევიდე. ოკეი, ეს ანომალია და სად ვარ? უკან უნდა წავიდე, ხო? Maybe. კი, 5. ვაგრძელებთ. ყველაფერი კარგად მიდის. აქ. ვა! ეს რა არის? დავაყვიოთ მალე, გაიკეცი. 6. ზვიგენს აქ რა უნდოდა? What the hell, man? რა ხდება აქ? მას სტრესებს ეს თამაში ცოტათი. და სულ მგონია რომ ამ გალის იქით რაღაც იქნება. გალის კი არა, ღობის ხო? არაფერი არ არის. მიდივარ წინ. 0? ან ჩავიჭერი, გამოვტოვე რაღაცა, რა ანომალია იყო ერთი დაინახეთ? რანაირი ანომალია არ იყო. ესე შეიძლებოდა? ესე შეიძლებოდა? აა, შეხედეთ, რაღაც ასხია იყო ეგ. მოდი გავრისკავ და წავალ უკან. მაინც დასაკარგი არაფერი მაქვს, რადგან 0-ზე ვარ ისედაც. აქ თუ წავალ, ესე იგი სწორი იქნება. ერთიანი უნდა იყოს. სწორია. ვაუ. აქ არაფერი არა. აა, ხედავთ, არ მოძრაობს ეგ. აა, კიდე რაღაცები ასხია. მგონი არაფერი არა, არ ვიცი. 2 სწორია. აჰა, თვალი გადმოვარდა. კიდე ერთი თვალი. აა, ეს ანომალია უკვე, ასე რომ მივდივართ უკან. მომწონს ეგ თამაში, მომწონს, სახალისოა 3. სწორად მივდი. ეს გაიღო. არაფერი უცნაური არა. მაგრამ ნახატებსაც უნდა შევხედო ალბათ. იქნებ და რაღაც დეტალი შეიცვლება და ვერ დავინახავ. რაღაც ანუ რო ჭედავს, სწორად მივდივარ, ესე იგი. თუ რა არა მგონია რომ ეს ასე უნდა იყოს. უკან მინდა წავიდე. 5 უნდა იყოს. ხო, სწორია. რა თქმა უნდა, ის ანომალია იქნებოდა. არაფერი არ არის, არანაირი კატები და თაგვები. მგონი არაფერი არ არის. 6 კი, სწორია. როდის მთავრდება ნეტა ეს თამაში? რაღაც დასასრულია აქ? Hello. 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 How are you? Hello. ხო გითხარით, ადრე თუ გვიან იქ რაღაც გაჩნდება მეთქი. რას არ დავხედე. კაი ციფრებს არ დავხედე, კაი მკიდია. არაფერი არ არის. 7-ზე ვართ. კაი. 8. სწორად მივდივარ. Hello. ანუ რამე შეიცვლება, რამე იქნება ახალი. აი, ახალი რაღაცა. როგორ წავიდე აქედან? არ მინდის. შემიწოვა იმენა იმ ნახატმა. წადით აქედან მომშორდით. Fuck off. ეს რა იყო? ლობსტერი შემეშინდა. 9-ზე ვარ. თითქოს და ლაითი თამაშია, მაგრამ ზოგჯერ ისეთი სკრიმერებია, რომ აი არ ელოდები რა, ესეთ დებილობა სკრიმერს. ლოადინგი 10 კარი გაქრა. ჰაი, სად ვარ? და რა ხდება? უნდა გადავხვდე? არ ხდება. გადავხვდებ? ჰოპა. ჰოპა. პიდრანი აზე. ეს რა იყო? აა, ეს ხუმრობა იყო, ასეთი. კიდე ერთი სპიდრანი. What? What the hell? აა, აქ უნდა შევიდე? ოკეი. 11. ახალი ეტაპი დაიწყო? ნუ თუ. კაი, ჯერ არაფერი არ არის. არაფერი არა, მივდივარ წინ. 12. იეი! Ებოი! აქ არაფერი არ არის ისევ. რამე შეცვლილი იქნება თუ? აა, თვალი მიყურებს მე. არა, მადლობა. წავალ უკან. 13. სწორად Oh, fuck. ლევიტაცია სწავლობს. ის სწავლობს არ შეუშლი ხელს. 14. ოკეი, ყველაფერი გზეა. თუ არა. ფრთხილად. ისე. არაფერი არა. აი ეს სიტყვები თუ იცვლება 11 უკან დამაბრუნა? ორით დამაბრუნა უკან? თუ რამდენი? რა იყო მან ანომალია ერთი მაინტერესებს. რაღაცა აშკარად ვერ შევამჩნიე. ხდებ კარგად უნდა დავხედოთ, ხო? არ ვიცი, ხალხნო. არ ვიცი, ვერ ვხვდები, მივდივარ წინ. რომელი იქ 12 სწორია? აქ არაფერი არ არის. ღმერთ. იმაშიც უნდა ჩავიხედო, ხო? იქნებ და რაღაც იყოს. აა, კამერა გაჩნდა. არ იყო მან კამერა, 100%-ით მახსოვს, თქვენ ვერ მომატყუებთ. 13, ჰა, ხო გითხარით? გაღე. აქ არაფერია. რაღაც სკრიმერს ველოდები რა პროსტა. მაიცა! ესე უკნიდან არ გამოიყურებოდა, არ გამოიყურებოდა. 14 სწორია, კიდე კაი. მაიცა. ვაფშე არაფერი არა ეხლა. უკან წავალ. 15 სწორია. What the hell? ვისი ფეხია ეგ? წადი აქედან. გული გამისკდა, ბიჭო. ცუდად ვარ უკვე ამ თამაშისგან. უცებ რო ხდება ყველაფერი. ერთი წამი მოვეცით რა. მედია არ გავმაზე. 17. 17 ხალხო. მიშინი აქეთ მოსვლა ახლოს. არაფერი არა? არაფერი არა? არ ვიცი, მეშინია. უკვე მეშინია. 11? მაინც 17-დან გადავედი 11-ზე და რაღაც გამოვტოვე? რა გამოვტოვე? რა გამოვტოვე? ვერ გავიგე. რამე გაიგეთ თქვენ? ეხლა დაინახეთ რამე წინაზე. არაფერი არ არის. ხომ და მეც მაგას ვამბობ. არაფერი არა და მიდივარ წინ. 12 სწორია. არაფერი არ არის. არ ვიცი, მე ვერაფერს ვერ ვხედავ. 13 ხო? ხო გითხარით, სწორია. გამარჯობათ. რა ხდება აქეთ? ერთი და იგივე ანომალიები მეორეჯერ არ მეორდება, ხომ? როგორც ვხვდები, არაფერი არა, მივდივარ წინ. 14 სწორია. Oh my god, ეს რა არის? შვიდები. ფინები არიან. რა ხდება? ჰაი, კაცრავად რა ხდება? რა ხელები არიან, რა არის? რა ჩანდაბა ხდება? არ ვიცი. არაფერი არ ვიცი. 15. გამარჯობა. ისე ეს ვიღაცა წადი აქედან ეხლა ხელი. ეხლა ხელი. ვაი. 16. მეშველეს. დებილობა გამწოვი თუ რაც არის. დაბლა ჩავდივარ, ხედავთ? არაფერს არ ვაკეთებ და დაბლა ჩადის. დავპატარავდი. პატარა ვარ, ხალხო. ხედავთ? იწევა კედელი დაბლა. უბრალოდ მე ვიწევი დაბლა. აშკარად ესეთი დაბალი არ ვიყავი. ხო? ეხლა ავმაღლდი. 17 ვარ. 17-ზე ვართ უკვე. აუ, ამასაც უნდა შევხედო ხო ალბათ ზემოთ. განათებები რომ არის? მაგრამ არ მახსოვს რამდენი იყო, ამდენი იყო ეხლა? გახსოვთ ეგ? აფეთქდება ეხლა? აფეთქდა მართლაც. 18. აქედან ერთხელაც რაღაც მონსტრი გამოვა უეჭველი, გეუბნებით და იმახსოვრეთ ჩემი სიტყვები. არაფერი არა. წინ მივდივართ. 19. კარგად ვირდება. ის რასაშვება მან? დახტუნაო? რასაშვები? ბატუტი არის შენთვის? ექსკამი. დავალ უკან. ლოადინგი. Oh my god. 20. ჰა, 20-ზე ვარ უკვე. ვახ, ჩემი გული გამიწა. სხვა გამოსავალი არ გვაქვს. უკან მივდივარ, რადგან წინ ფიზიკურად ვერ წავალთ. Oh fuck. ეს რა არის? ვერ მოუწვი რა მოხდა? და გადავხტე? გავიქცე? გაიქეცი. ეს ხელები საიდან? გაიცი აქედან. გავადებე თავი. ეს რა ჩემი ფეხები ხდება? My god, რა ხდება? 21 რა ხდება? Oh my god. უკან დაბრუნება არ მინდა. ეს ესეთი იყო უკან? არასდროს მიმიხედია, ასე რომ არ ვიცი. მგონი არაფერი არ არის. მიდივარ წინ. 22 ისტორია. ვაიმე რო კარები არა, მიდივარ უკან. 23. 100-მდე შემიძლია ავიდე თუ რა არის, სად მთავრდება? ეგ თამაში. რამეს ამჩნევთ? მე ვერაფერს. თითქოს და კიდე ვიღაც დამსდევს. ბიჭო, არ უნდა იყოს ასე. არ უნდა იყოს ასე, რაღაც ხმები მესმის. ორმაგი სიარულის. ხო, არ უნდა იყოს, აქეთ წავალ. იმედია 24. სწორია. ხო, აქ ეგრევე ჩერდება. ვაიმე. იქ რაღაცას რა არის ეგ? I'm sorry, ეს ვინ არის? ეს რა? სულს კარგავ ბიჭო, უკან მიიხედე. რა ხდება? ეს აფეთქდა. კაი, 25. ოკეი. რა ხდება მან უკვე? რა ხდება? მთაში ხარ. სამურაი ხარ კაცო? არაფერი არ არის მან. შეგიძლია წახვიდე. 26. აჰა. ეგ უკვე დგას არასწორად. კაი, მივდივარ უკან. 27. რა მოხდება ნეტა 30-მდე რომ მივალთ? სამოდელო ჩვენებაზე ხარ თუ როგორ? მგონი არაფერი არ არის. წინ მივდივარ. მედია 28, yes, ფუხ. Oh shit, not good. რა ღილაკია? დაჭერა. აი! ბუმ! აუ, რატო? 21-დან დამაწყებინა. ამ კარგი გაღება იმენა დამავიწყდა ბოლო დროს. დაბლა ჩამომაყვანინა ამ დებილობმა ღილაკმა. ისევ ხმა მესმის ორმაგი სიარულის უკან. უკან შევდივარ. 23. ხო სწორია? აღარ მახსოვს იმენა თავში ყველაფერი არეულ-დარეული მაქვს უკვე. არ მახსოვს რა რის შემდეგ იყო და რა ნორმალურია და რა არა. მგონი არაფერი არ არის. 24 ისტორია. 30-მდე მინდოდა ასვლა. არაფერი არ არის. Fuck you! რა hello ბიჭო. ისე 21-მდე ჩამომიყვანა. სკრიმერებს მაჭმევს ეს თამაში და წინ ვერ მივდივარ. Oh my god. Love. იცი რას გეტყვი? No, please wait. You think you hard, huh? You disrespecting my hood, boy. სად? რა ხუმრობ, ეგეთ მიმები არ ვიცი, გეუბნებით, აი პირველად ვხედავ ამ თამაშში, ესეთ დებილობა მიმებს არ ვიცი. ძალიან ლოკალური მიმები არის, მინდა გითხრათ. ანუ რა არის, განომალია, წავალ უკან. რა გამოსავალი მრჩება. 22 ღმერთო, ჩემო ისე 22-ზე ვარ. ნუ, აქ არაფერი არა. ეს დაბოდიალობს. ნახატები რიგზეა. ეს კაცი წევს, ისვენებს. რელაქსი აქვს, პროცედურები. წინ მივდივარ, არასწორი იყო, რაღაც არასწორი იყო. აქ ამდენი ადგილი იყო? ბიჭო, თავში ყველაფერი არეულ-დარეული მაგ გეუფნებით. ამდენი ადგილი იყო? ბექრუმი. დაბლურებული რატო არა? ეს რა სლაიდია კეთილი? არ ვიცი, ჩვენ არაფერი. ეს ანომალია, კარაჩი უკან მივდივართ. დღეს იმნე უკვე იმდენი რწყვის როლი აქვს, რომ რავი, 22. გეყოფათ უკვე. ვერაფერს ვეღარ ვხვდები. რა ხდება? ვეღარ ვამჩნევ ვერაფერს. ქონება ამირიეს. 21 რა არის არასწორი კაცო, ვერ გავიგე. რაღაც მუსიკა მესმის. ეს რა არის? ეს რა? მუსიკა მაგარია, მაგრამ ეს მიმიც არ ვიცი. წავედით უკან და მაშინ მაგიჟებს. 23. Oh my god. What is happening? წავედი უკან, არ მაინტერესებს. 24. ეს რა, ტარაკანა? არა, მე აღარ დავაჭერ არანაირ ტარაკანებს. წადით აქედან და თავი დავანებეთ. უკან წავალ პროსტა. 25. ვაიმე, ეკრანი ეს რა არის? ეს რა არის? ეს რა არის? ეს რა არის? ვერ გავიგე. საშინელება 26. კომპიუტერი გაგიჩნდათ? ვა. არა, რა შესვლა, არანაირ შესვლა. მე მივხვდი უკვე თუ შევალ, всё, დავიწყებ 21-დან. რა მოხდა? 27. არ სადაც არ შევალ, კომპიუტერში შემეძლო შესვლა. რა იქნებოდა ნეტა? QR კოდი? რა QR კოდი ხალხნო? რა QR კოდი მაინც? რა QR კოდი? გადადის? არ გადადის, არ მუშაობს თქვენი QR კოდი. არ მუშაობს, არ გადადის არსად. წავალ უკან, კიდია. მეთქი თავიდან მომიწევდა, ეხლა დაწყება. 28-ზე ვარ. ეს რა იყო? ასე არ გამოდიოდა იქიდან. დაინახეთ? თითქოს და ვიღაცამ ფეხი ამოარტყა მანდ. ისე გამოვიდა. უკან წავალ. 29 კი სწორია, სწორია. ეს ნაღდათ ასე არ უნდა იყოს. რა მოგივიდა ადამიანო? რა მოვიდა? ლოადინგი 30-ზე ვართ? ხო. რისი ლოადინგია? What the hell? ეს ვინ არის გალიაში? ოკეი. უფს, დავარდი. ასეც შეიძლებოდა? ვაიმე, ვინ არის? ვაიმე, გარბის? ვაიმე, რა უნდა? ჩემ ფეხები უნდა. წავედი, გაიქეცი. სად ვარ კაცო? Oh my god, არა ლაბირინთია. რაღაც ლაბირინთია. რისი ლაბირინთია? ბიჭო, სად ვარ? ვერ გავიგე. დასასრული სად? ხილაკი? დავაჭირე. და რა ხდება? გაიჭედა? ისრებით უნდა. წადი აქედან. არა მოხვალ. წადი ჯანდაბაში. სად უნდა? გაიქეცი. ახტი, რა ცუდად ხტება. ღბერთო, რა ცუდად ხტება. გაიქეცი. მალე გაიქეცი. სად უნდა წავიდე? ვერ გავიგე. რა ხილაკი იყო? წადი? სად ჯანდაბაში ვარ? სად ჯანდაბაში ვარ? ვერ გავიგე. ვერაფერი ვერ გავიგე. სად უნდა მივიდე? ჰა? ეს რა არის? მორფეუს შენ ხარ? დაბრუნდე ბექრუმში. გასვლა ბექრუმიდან. რა მოხდა? საიდანღაც ჩამოვარდი კრშიდან. ენდინგი A. ანუ კიდე B ენდინგი შეიძლება იყოს, ხო? როგორც მივხვდი. მშვენიერი ღარაობა თამაში იყო. თუ მოგეწონათ, თქვენ იცით რა უნდა გააკეთოთ, დალაიქეთ ეს ვიდეო. თამაში ცუდი არ იყო, როგორც ეწერა, რომ ხადაობა თამაში იქნებოდა და სახალისო, ასეც ყოფილა. მე ამას დავამთავრებ ამ ვიდეოს და ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში და ყოველთვის.